ქართველი მოჭიდავეები ევროპის ჩემპიონატიდან სამშობლოში დაბრუნდნენ. საქართველოს 23 წლამდე თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრებმა უნგრეთში დასრულებულ შეჯიბრზე 3 ოქროს და 3 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. შეგახსენებთ, რომ ტურნირის ტრიუმფატორები ავთანდილ კენჭაძე, გივი მაჭარაშვილი და გენო პეტრიაშვილი გახდნენ, ხოლო ბრინჯაოს მედლებს ივერი ჯულაყიძე, მირზა სხულუხია და შოთა ფარტენაძე დაეუფლნენ. ჩვენმა ნაკრებმა საერთო ჯამში გუნდური მეორე ადგილი დაიკავა. ქართველ ფალავნებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ოჯახის წევრები და გულშემატკივრები დახვდნენ. ხვალიდან კი ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობა ბერძნულ რომაულ სტილი ჭიდაობაში დაიწყება, სადაც საქართველოს ნაკრებს არაერთი მედლის მოპოვების შანსი ექნება. ველოდი ჩვენი ბიჭების წარმატებას, ძალიან კარგად გამოვიდა 8 წონით კატეგორიიდან, 6 წონით კატეგორიაში ავიღეთ მედლები. მე მინდა მიულოცო ზურაბ ჯიღალაძის გულს ესეთი კარგი გამოსვლა, მიულოცო ჩვენს გულშემატკივარს და იმედი მაქვს, რომ ეს ბიჭები მსოფლიოს ჩემპიონატის გასახელებენ. ძალიან მინდოდა თან ფინალში რუსთან ჭიდაობა. რავი, ყველაფერი ჩავდე და სხვათაშორის მაგრად ვიყავით მომზადებულები. პირველ რიგში მადლობა გულშემატკივარს ასეთი დახვედრისთვის. ეს იყო 23 წამდელებში ჩემი მეორე მოიგე შეჯიბრება. Да, очень მნიშვნელოვანი გამარჯობა ყველა სპორტსმენს ევროპის ჩემპიონობა და შეიძლება თუ პროცესშიც ასე წარმატებით გამოვიდეთ და ასე გავაკეთეთ.